ხდება კაცო დღეს რა ჩელენჯია? დღეს გვაქვს ესეთი ჩელენჯი. გვაქვს სამი ჭიქა და აი წინ მოთავსებულ ჭიქებიდან უნდა აიღო, შიგნით არის შოკოლადიანი სოკოები. და თითოეულ ჭიქაში უნდა მოათავსო, შესაბამის ჭიქაში უნდა მოათავსო. ოღონდ ბოთლს ხელით არ უნდა შეეხო. დავიწყოთ? დავიწყოთ. კარგი, დავიწყოთ. დავიწყოთ. აბა, პირველ ჭიქას. აა, კარგია. ყოჩაღ. დავყაროთ. ეს აქ უნდა დავდო, ხო? კი. ისე უნდა მოათავსო, რომ არ შეეხო. შემდეგი ჭიქა. აბა, ძალიან რთულია, ცოტა რთულია ესე სიმართლე გითხრა. ცოტა დრო სჭირდება. ნახოთ, ნახოთ. კარგია. ორ ჭიქაშიც მოვათავსეთ. შემდეგი ჭიქა. ესე. დავაბრუნოთ ჭიქა. ყოჩაღ! ყოჩაღ, ლილე, ყოჩაღ. ყოჩაღ, ლილე, ყოჩაღ. მოიგე ეს ჩელენჯი შენ. თავიდან ცოტა მერთულებოდა. ცოტა რთული იყო ისე.